გამარჯობა, მოკლედ წინა ვიდეოში ნახეთ რომ გავაკეთეთ ამ სუპორტების გადამყვანი და ასევე რამოდენიმე ვიდეოს წინ ნახეთ თუ როგორ შევღებეთ ოღონდ 4 გუშიანები და რა პროცედურები არის საჭირო იმისთვის რომ მიიღოთ ძალიან მაგარი შედეგი თუ თქვენც დააპირებთ სუპორტების შეღებას. ამ ვიდეოშიც იგივე რომ არ ვილაპარაკოთ, უბრალოდ ავდგებით და შევღებავთ, რადგან ზუსტად იგივე უნდა გავიმეოროთ რაც 4 გუშიანების შეღებისას. ასე რომ გავწმინდოთ გამხსნელით ანუ რასტვარი წელით და შეგვიძლია დღევანდელი ვიდეოც დავიწყოთ. ანუ სანამ სუპორტები შრება, ამასობაში ესეთი 4 სმ ნახევრიანი სპეისერების დაგვიმზადეს უკანა დისკებისთვის და როგორც YouTube-ის პოსტში ნახეთ, ფოტო ვაიტბოდის გაკეთება აღარ გვიწევს და სრულიად საკმარისია სუპორტებისთვის ამ ზომის სპეისერები. პლუს ამას ამ სპეისერებისთვის ვიყიდეთ ესეთი 20 ცალი ბოლტი და ეხლა ის გადაგვშენია რომ დავალოდოთ სუპორტების გაშრობას, შემდეგ დავაკრათ Brembo სტიკერები და დავაყენოთ უკვე ეს ყველაფერი მანქანაზე. Supportis gashra, ასევე კადრს მიღმა შევიღებთ ამ supportis ნაწილებიც, ვერცხლისფრად რა თქმა უნდა, როგორც უკანა supportis დეტალები. ეხლა კი დავაკრათ ესეთი Brembo sticker და შემდეგ უკვე შეგვიძლია ეს ყველაფერი დავაყენოთ მანქანაზე. Стикерებიც დავაკარით და ყველანაირი ინსტრუმენტიც მსად გვაქვს რომ დავიწყოთ მანქანაზე დაყენება.
ავაწყეთ ყველაფერი და როგორც ნახეთ იდეალურად მოერგო. არაფერი არაფერს ხელს არ უშლის და შეიძლება ითქვას, რომ მილიმეტრების სიზუსტით გვაქვს ყველაფერი აწყობილი და გაკეთებული. ამით კი შეიძლება დღევანდელი ვიდეოც დავასრულოთ და მომდევნო ვიდეოში ალბათ უკვე 10,000 გამომწერზე წავალთ და გვექნება საიუბილეო ვიდეო, რომელიც დაგპირდით YouTube-ის პოსტით. შემდეგში უკვე იმედია სტორების სახით ჩაგერთვებით, იმიტომ რომ სულ რაღაც 58 მეგობარი გვჭირდება, რომელიც გამოიწერს არხს. მე კიდღეს ამით დაგემშვიდობებით, მადლობა თქვენ ყურადღებისთვის და დროებით.